ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ სერიოზული პრობლემები შექმნა სამცხე ჯავახეთის რეგიონში. სტიქიამ ასპინძის რამდენიმე სოფელი დააზარალა. განადგურებულია მოსავალი, დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები. ადგილობრივი მოსახლეობის თქმით, სეტყვა დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა. ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგებლის განცხადებით უკვე შექმნილია შესაბამისი კომისია, რომელიც სტიქიისგან მიყენებულ ზარალს დაითვლის. სახურავი დაამტვრია, ხელი გაანადგურა, კარტოფილი გაანადგურა, არაფერი აღარ დაგვიტოვა რა. ნამდვილი თვითონ მოსულები და შეკვეთი ნათლებში მაქსიმუმი ყველაფერს მოგვარებთ და ისეთი სიტყვა მოკლედ რომ ვერ გამოხვიდოდი კარი. დააზიანა ისე შიფრები, დაგვიმტრივა სპეკულოები, თუ რა მოსავალი იყოს ყველაფერი გააკეთა. არაფერი ჩვენ აღარ დაგვრჩა რა. შექმნილია საერთაშორისო დამცველი კომისია. დაიზომარებული რამბოში მინდა გადაუდებელი სამუშაოები და სახელმწიფოს და მუნიციპალიტეტის მიერ ყველაფერი იქნება გაკეთებული, იმისათვის რომ ამ ადამიანებს მოახლოვოთ.